სუკვე იმდენი ტაძარია, მთელ ქვეყანაზე და იმდენი მოძღვარია, რომ ყველა თავის ეპისტოლე აქვს თავის მრევლთან. 43 წლის მანძილზე წელს პირველად ჩობის დღეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ეპისტოლე არ გავრცელდა. საშობაო ეპისტოლე მიმართვა, რომელსაც მრევლი მთელი წელი ელოდება. მიზეზად მეუფე იოანე გამრეკელი ტექნიკურ ხარვეს ასახელებს. იქნება ცხადი, იქნება. არი ხოლმე ტექნიკური მიზეზები, შეიძლება სტამბა დახურული იყო, არ მუშაობდა, მე რა ვიცი ხო. ვერ გეტყვით, მაგრამ ესი არ დატოვებს ყოველთვის გარეშე ეს თავი. კითხულობენ ეპისტოლეს და რას იმახსოვრებენ იქედან არ ვიცი, განაცხადა მეუფემ ჟურნალისტებთან საუბრისას. თქვენ ეპისტოლე გაინტერესებთ თუ ქრისტეს შობის ქრისტეს შობის დღესასწაულის სიხარულე და საიდუმლო და დალოცვა გინდათ? ეს დალოცვა არის და რას აკითხებია? პატეკი ყოველთვის ქვეყნის და ერის საჭიროებს საკითხებს ეხება. ვფიქრობ, რომ ეხლაც ეს იქნება. ზოგადად ვთქვათ, მაგრამ კონკრეტულად ნახავთ და ელოდეთ. მოთმინება ერთ-ერთი სათნოება. გავრცელებული ინფორმაციით თავდაპირველად ეპისტოლეს სამი ვერსია არსებობდა. მასზე პატრიარქის მითითებით სპეციალური ჯგუფი მუშაობდა. ეპისტოლეს საბოლოო ვერსიაში პატრიარქმა ჯგუფს ერთ-ერთ ეპიზოდზე შინაარსის შეცვლა დაავალა. თუმცა ჩვენი ინფორმაციით პატრიარქის მდივან რეფერენს გუშინ გვიანღამით კორონავირუსი დაუდასტურდა, რის გამოც ტექნიკურად ვეღარ მოხერხდა ამ შინაარსის შეცვლა. უცნობია, რაზე იყო მსჯელობა და აზრთა სხვადასხვაობა.